Утхотис Амбеби, Митром Нишер, Табулиштата, президент Обискандат, официал Руат Гахта, Флорида, Республика Лебисхрила, Базе, президент Обискандат, делегат Псадам Мусахлеба, Ситхут Мимарта, Мис Политикур Карьер, Шес Холазем, Нишнелова, Нигамус Лайко, Республика Лебис, президент Обискандат, Барак Обама, президент Обис, Отхцлиани, Вадис Арума, Теблоба, Сада Самма, Логег Мебзей Саубра. I accept your nomination for president of the United States. Am sitqobit Mitt Romney Amerikis Sheertebuli Shtatebis saprezidento archevnebshi monatsileobas ofitsialurad dastankhnda. Mis kandidaturas manamde qvela shtatidan delegatebma ertkhmat dauchires mkhari. Respublikalebis prezidentobis kandidatma partiis qrilobaze sitqvit gamosvlisas kveqnis momavalze isaubra. If I'm elected president of these United States, Tu shertebuli shtatebis prezidenti gavxdebi mtel chems energias Amerikis uketes momovas movakhmar. Amas chveni shvilebi imsakhureben amazia damokidebuli chveni eri da es psoplioshi mshvidobasa da tavisuflebas chirdeba. Tkveni dakhmarebit ki miznis miqtseva shesadzlebelia. Modit ertad davichqot momavlis sheneba am sagamos. Самомавло გეგმებზე საუბრისას Მიტ რომნი ამომრჩევლებს გამარჯვების შემთხვევაში 12 მილიონ ახალ სამუშაო ადგილს დაპირდა. Პრეზიდენტობის კანდიდატს მეტოქის კრიტიკაც არ დავიწყებია. I wish President Obama had succeeded because I want America to succeed. Президент Обамас политика წარუმატებელი აღმოჩნდა მისი დაპირებების შესრულების სანაცვლოდ მოსახლეობამ იმედგაცრუება მიიღო. Ეს აღარ უნდა დაუშვათ. Ახლა არის მომენტი, როდესაც თქვენი დახმარებით ბევრი რამის გაკეთება შეგვიძლია. Ყრილობის დასასრულ სცენაზე კლინტ ისტვუდის გამოჩენა გალა საღამოს სიურპრიზი იყო. 82 წლის ოსკაროსანმა კინორეჟისორმა და მსახიობმა Მიტ რომნის მხარდაჭერა საჯაროდ აღუთქვა და ბარაკ ობამას თეთრი სახლიდან წასვლის აუცილებლობაზე მიანიშნა. Პოლიტიკოსები ჩვენს მიერ დაქირავებული მუშაკები არიან, ამიტომაც ისინი ყოველ 4 წელიწადში ჩვენთან ხმების სათხოვნელად მოდიან. Როდესაც ვიღაცა თავის საქმეს ვერ ასრულებს, იგი უნდა გაუშვათ. Ვინ დაიკავებს თეთრ სახლს მომდევნო 4 წლით, ეს ამერიკელმა ამომრჩეველმა 6 ნოემბერს უნდა გადაწყვიტოს. ბოლოს ჩატარებულ სოციოლოგიურ გამოკითხვებში Მიტ რომნი ბარაკ ობამას 2%-იანი სხვაობით უსწრებს. Маурен сасамართლო პროცესი ინდოეთში დააპატიმრეს გუჯერატის შტატის ყოფილი მინისტრი მაია კოდნანი, რომელსაც 2002 წლის რელიგიური დაპირისპირების დროს შეთქმულებაში მონაწილეობა და მკვლელობა ედება ბრალად. ინდოეთის ისტორიაში ყველაზე დიდ არეულობას 2500 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. 2007-2009 წლებში კოდნანი გუჯერატის შტატის ქალთა და ბავშვთა საქმეთა მინისტრი იყო, მას 28 წლიანი პატიმრობა ემუქრება. მოწმეების მტკიცებით ყოფილი მინისტრი მუსულმან მოსახლეობას თავს ესხმოდა და ერთ-ერთ მათგან საკუთარი პისტოლეტი დაანაც კი ესროლა. Ჩრდილო კორეელებთან სამდღიანი მოლაპარაკების შემდეგ იაპონიის დელეგაციამ პეკინი დატოვა. სწორედ ჩინეთმა უმასპინძლა ორ სახელმწიფო შორის პირველ შეხვედრას 4-წლიანი პაუზის შემდეგ. პეკინური კონსულტაციების თემა ჩრდილო კორეის მიერ გასული საუკუნის 70-იან და 80-იან წლებში გატაცებული იაპონელები იყვნენ. ფრენიანმა იაპონელები საკუთარი უშიშროების აგენტებისათვის იაპონური ენისა და კულტურის შესასწავლად გაიტაცა. ეს პრობლემა ორ მეზობელ სახელმწიფო შორის დიდი ხნის მანძილზე იყო უთანხმოებისა და დიპლომატიური დავის საგანი. მედიის ცნობით შეხვედრაზე ასევე განიხილეს მეორე მსოფლიო ომის დროს კორეის ნახევარკუნძულზე დაღუპული იაპონელების სამშობლოში გადასვენების საკითხიც. Осама Бин Ладенის კვლობის შესახებ სკანდალური წიგნის ავტორს პენტაგონის სამხედრო საიდუმლო მასალის გამჟღავნებაში ადანაშაულებს. თავდაცვის უწყება მის წინააღმდეგ შესაძლოა საქმე აღძრას. წიგნის ავტორი ყოფილი ამერიკელი სპეცრაზმელია, რომელიც 2011 წლის მაისში სოფლიოს ნომერ პირველი ტერორისტის განადგურების სპეცოპერაციაში მონაწილეობდა. როგორც უშუალო თვითმხილველი და მონაწილე წიგში იგი ამ ოპერაციას დეტალურად აღწერს. არც ისე მარტივი დღე ასე ქვია სკანდალურ წიგს, რომლის გამოქვეყნება 11 სექტემბერსაა დაგეგმილი ავტორი მარკ ოუენის ფსევდონიმს იყენებს. High value target number one, and a team of Navy SEALs found him. იაპონური მართსაჯულება ამერიკული სასამართლოს წინააღმდეგ მობილური ტელეფონების მწარმოებელ კომპანიებს შორის სამართლებრივი დავა გრძელდება და ვაშინგტონიდან ტოკიოში ინაცვლებს. ტოკიოს სასამართლომ ჩათვალა, რომ Samsung-ს არ დაურღვევია კონკურენტი კომპანიის საპატენტო უფლებები. Apple-ი Samsung-ს მობილური ტელეფონების დიზაინისა და ტექნოლოგიების პლაგიატში სდებს ბრალს. გასულ კვირას ამერიკის შეერთებული შტატების სასამართლომ Samsung-ს Apple-ის სასარგებლოდ $1 მილიარდი დაკისრა ჯარიმად.